მოგესალმებით. ვიდრე ბრიფინგის თავარ თემას შევეხებით, მინდა გამოვეხმაურო რომ იხილეთ სააგაშვილის დაგავება სიმბოლურია, რომ ეს მოხდა ზუსტად 9 წლის თავზე იმ მომენტიდან, როდესაც ბიზინა ივანიშვილმა ქართულ საზოგადოებას საქართველოში თავისუფლების და დემოკრატიის გამარჯვება მიულოცა. ეს არის იმ საქმის დაგვირგვინება, რომელიც ბიზინა ივანიშვილმა ზუსტად 10 წლის წინ დაიწყო. მიულოცა, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრის ამ ოპერაციის წარმატებით ჩატარებას და მალობას გადაუხდი, რა თქმა უნდა, სამართალდამცავ სტრუქტურებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ამ ოპერაციის წარმატებით ჩატარებისთვის. დღეს სრულდება, როგორც მოგეხსენებათ, წინასაარჩევნო კამპანია და ქსურს კიდევ ერთხელ შევაჯამოთ განვლილი ორი თვე. როგორც ყველას მოგეხსენებათ, არჩევნები წარიმართა უპრეცედენტოდ მშვიდ და მშვიდობიან გარემოში. მიუხედავად რამდენიმე მძიმე პროვოკაციისა, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ არჩევნებამდე ბოლო 10 დღის განმავლობაში მოაწყო, მათ ვერ შეძლეს საარჩევნო გარემოს ხელოვნურად გაუარესება. სამწუხაროდ ერთი პროვოკაცია დასრულდა მძიმე ინციდენტით და როგორც მოგეხსენებათ, ამ შემთხვევაში სამართალდამცავმა ორგანოებმა განახორციელეს პრესიერი რეაგირება. მადლობა სუხდით ჩვენს აქტივისტებსა და მხარდამჭერებს მოთმინებისა და პროვოკაციებზე მშვიდი რეაგირებისათვის. დღემდე გამოქვეყნდა საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციების წინასწარი ანგარიშები, რომლებიც ადასტურებს, რომ წინა საარჩევნო პერიოდში არ დადასტურებულა რაიმე საარჩევნო დარღვევა, რომელსაც არჩევნების საბოლოო შედეგებზე თუნდაც უმნიშვნელო გავლენა შეიძლებოდა მოეხდინა. მადლობა გვინდა გადაუხადოთ ჩვენი ადგილობრივი საარჩევნო შტაბების ხელმძღვანელებს, მერობისა და საკრებულო წევრობის კანდიდატებს, ჩვენი პარტიის 10000-ობით წევრსა და მხარდამჭერს, რომლებიც გასული ორი თვის მანძილზე ყველაფერს აკეთებდნენ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში ქართული ოცნების ზედიზედ მერვე დამაჯერებელი გამარჯვების უზრუნველსაყოფად. მადლობა სუხდით სამართალდამცავ ორგანოებს, საარჩევნო ადმინისტრაციას და ყველა კონსტრუქციულ ოპოზიციურ პარტიას ჯანსაღი წინა საარჩევნო გარემოს უზრუნველყოფაში შეტანილი წვლილისთვის. გასული ერთვის მანძილზე ქართული ოცნება იყო ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც დედაქალაქსა და რეგიონებში თითოეულ მუნიციპალიტეტში სოფელ-სოფელ, ქალაქ-ქალაქ და უბან-უბან ხდებოდა მოქალაქეებს და ესაუბრებოდა საარჩევნო პროგრამაზე, იმასე, თუ როგორ ხედავს თითოეული ქალაქისა და სოფლის განვითარებას, მოსახლეობის წინაშე არსებული პრობლემების გადაწყვეტას. ჩვენგან განსხვავებით რადიკალური ოპოზიცია საუბრობდა გაუგება რეფერენდუმზე, გაუგებარი გზავნილებით, რომლებიც სრულიად უინტერესოა საზოგადოებისთვის. დარწმუნებული ვართ, მოქალაქეების მიმართ ეს დამოკიდებულება არჩევნების შედეგებზე კაფიოდ აისახება. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე წყდება ადგილობრივი ხელისუფლების საკითხი. თუმცა ბუნებრივი ამ არჩევნებს აქვს სერიოზული პოლიტიკური დატვირთვაც. ხვალ ტარდება ბოლო არჩევნები 2024 წლამდე შესაბამისად. მას შემდეგ, რაც დასრულდება 2 ოქტომბრის არჩევნები, ქვეყანას მიეცემა მშვიდი და სტაბილური განვითარების, ეკონომიკური წესვლის, სიღარიბის დაძლევის, ჩვენი ქვეყნის საგარეო პოზიციების შემდგომი გაძლიერების შესაძლებლობა. ამისათვის კი ხვალ მნიშვნელოვანია ქართული საზოგადოების სრული მობილიზაცია იმ პოლიტიკური ძალების წინააღმდეგ, რომლებიც უკვე წლებია ქვეყანას მძიმე წარსულისგან ეკაჩებიან. უნდოდათ რეფერენდუმი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან ერთად მიიღებენ რეფერენდუმსაც. და ეს იქნება ნაციონალური მოძრაობისა და მისი სატელიტების, მოძალადეებისა და მოღალატეების დამთავრების რეფერენდუმი. ეს შეიძლება ქართულ დემოკრატიას, ეს შეიძლება ქართული სახელმწიფოსა და ეკლესიის სიძლიერეს. რადიკალური ანტისახელმწიფოებრივი და ანტისაეკლესიო დაჯგუფებების ადგილი ქართულ დემოკრატიაში არ არის. ამ ძალებს ქართული საზოგადოებისგან ხვალ საკადრისი პასუხი უნდა გაეცეს. როგორც ყველა სანდო სოციოლოგიური კვლევა ადასტურებს, ქართული ოცნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს დამაჯერებლად იგებს. ჩვენი მერობის კანდიდატები მუნიციპალიტეტების უდიდეს უმრავლესობაში პირველივე ტურში იგებენ არჩევნებს. ამასთან არჩევნების საბოლოო შედეგი, რა თქმა უნდა, ამორჩეული ცნებასა და აქტიურობაზეა დამოკიდებული. შესაბამისად, გვინდა კიდევ ერთხელ მოუწოდოთ მოქალაქეებს მაქსიმალური აქტიურობისკენ. დარწმუნებული ვართ, რომ ხვალ გამოიმარჯვებს განვითარება ყველა რეგიონს და მეტი სიცოცხლე თბილისის ყველა უბანში. საქართველოს წინსვლასა და განვითარებას, მშვიდობასა და სტაბილურობას ალტერნატივა არ აქვს. გეტყვით, რა შეხება პირველ კითხვას. სამართალდამცავმა ორგანოებმა იმოქმედეს ზუსტად ისე, როგორც ეს შეირდებოდა ოპერაციის წარმატებით ჩატარებას. ეს პასუხი პირველ შეკითხვაზე. რა შეხება რეფერენდუმს. რეფერენდუმში გულისხმობა ის, რომ ქართული საზოგადოება ხვალ საბოლოო განაჩენს გამოუტანს, როგორც ნაცმოძრაობას, ასევე მის სატელიტ პარტიებს და ეს იქნება ელექტორალური პასუხი ამ პოლიტიკურ ძალებს.
ეს იქნება ისეთი პასუხი, რომელიც უზრუნველყოფს საბოლოო ჯამში ქართული პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღებას. Ამას უკვე გიპასუხეთ. ამას უკვე გიპასუხეთ. ხვალ მაქსიმალური აქტიურობისგან მოუწოდებთ ამიტომ ამომრჩეველს იმისათვის და რომ ერთხელ და სამუდამოდ დავასრულოთ ის სიმარხინჯე, რომელსაც ხედავთ ქართულ პოლიტიკაში მთელი ამ წლების განმავლობაში. ეს არის პოლარიზაცია, ეს არის არაჯანსაღი ურთიერთობები პოლიტიკურ პარტიებს შორის, ეს არის არაჯანსაღი პოლიტიკური პარტიების არსებობა პოლიტიკურ სისტემაში. ეს ყველაფერი ხვალ უნდა დასრულდეს და ამაში საბოლოო სიტყვა უნდა თქვას ქართულმა ელექტორატმა, ქართულმა ამომრჩეველმა. ამას გიპასუხეთ უკვე. უკვე გიპასუხეთ, უკვე გიპასუხეთ. ასეთი კითხვების მე უკვე გიპასუხეთ. სამართალდამცავმა ორგანოებმა იმოქმედეს უბრალოდ ისე, როგორც ეს იყო საჯარო ოპერაციის წარმატებით დასასრულებლად. რა შეხება დანარჩენ კითხვებს ამ ოპერაციასთან დაკავშირებით, ამაზე რა თქმა უნდა სამართალდამცავი ორგანოები გიპასუხებს. მადლობა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა საქართველოს სამართალდამცავ უწყებებს, რომლებმაც აღკვეთეს უდიდესი პროვოკაცია. და თქვენ უკვე როდესაც ყველაფერი ნათელი ხდება, ალბათ კარგად ხვდებით, რომ ეს იყო უდიდესი პროვოკაცია, რომელიც იგეგმებოდა ყველაზე დიდი ავანტიურისტის მიხეილ სააკაშვილის მხრიდან და ეს იქნა აღკვეთილი საბედნიეროდ. და ამ მაღალი კლასით შესრულებულ სპეცოპერაციებთან დაკავშირებით ბუნებრივია ჩვენ მადლობა უნდა გადავუხადოთ სამართალდამცავებს, რაც შეეხება ხვალინდელ დღეს. მე დარწმუნებული ვარ, ქართული ოცნების ყველა ამომრჩეველი, ვინც აპირებდა და არაპირებდა არჩევნებზე მისვლას, ამ უდიდესი პროვოკაციის, რომელსაც პირველ რიგში სამართალდამცავებმა უპასუხეს პასუხად, ასევე უპასუხებენ ჩვენი მომხრეები და ის მოქალაქეები, რომლებიც ამ ყველაფერს კარგად ხედავენ. ხვალ უნდა მივიდეს ყველა საჩვენო ყუთთან, ხარი დაუჭიროს იმ პოლიტიკურ გუნდს, რომელსაც ორიენტირი აქვს განვითარებაზე, მომავალზე, რეალურად დასავლურ კურსზე და არ ფიქრობს არეულობაზე და ქაოსზე. ფიქრობს თავის ქვეყანას და უყვარს თავისი სამშობლო. ეს იქნება ხვალინდელი დღის ბოლომდე, დღევანდელი და ხვალინდელი დღის ბოლომდე წარმატებით დაგვირგვინება. გავიგე. ნახეთ, მთელი დღის განმავლობაში ამ ადგილიდან ვაკეთებდით ჩვენ განცხადებებს. ჩვენი განცხადებები ეყრდნობოდა იმ ინფორმაციას, რასაც სამართალდამცავები გვაწვდნენ და სამართალდამცავი ორგანოების მიერ მოწოდებული ინფორმაციები საერთო კონტექსში ჩატარებულ სპეცოპერაციასთან და მის შედეგებთან ერთად ნიშნავს იმას, რომ ეს იყო მართლაც მაღალი კლასის უდიდესი წარმატებით ჩატარებული სპეცოპერაცია ჩვენი მხრიდან. მათ ეს გათვალეს ძალიან კარგად, სხვაგვარი მესიჯები რომ გახმოვანებულიყო, ბუნებრივია ღონისძიება ასეთი წარმატებით შეიძლებოდა ვერ დასრულებულიყო, მათ ეს რისკი არ გაწიეს. მიხედავთ იმისა, შეიძლება პირველად რაღაცა ეს ადამიანური მომენტია ჩვენც კი ქონოდა გულისყვეტა, მაგრამ რა დროს ამაზე გულისყვეტა, როდესაც მათ უსწორესად ძალიან კარგად გათვალეს ყველა დეტალი, არ გაწიეს არანაირი მინიმალური რისკი. არ გაწიეს არანაირი რისკი მასთან დაკავშირებით, რომ პოლიტიკურ ლიდერებს ეს ცოდნოდათ, ეს ისედაც არ ხდება, როდესაც სპეცოპერაციები იგეგმება, პოლიტიკურ ლიდერები ამის საქმის გულში არც უნდა იყვნენ და არც არიან ზოგადად. და ისედაც სპეცოპერაციის წარმატებით დასრულების მიზნით მათ ეს გათვლა გააკეთეს ძალიან კარგად და ეს იყო კლასიკა კარგად ჩატარებული სპეცოპერაციის. ბოლოს აღმოჩნდა, რომ სჯავრდებული ძებნილი მიხეილ სააკაშვილი ამ ყველაფრის შედეგად არის ციხეში, იქ სადაც უნდა იყოს. ერთი წამით, მე ეს დეტალები ახლა მართლა არ ვიცი ეს დეტალები, ამასთან დაკავშირებით ალბათ მოგვიანებით გააკეთებენ პოლიციის შესაბამისი მაღალჩინოსნები განცხადებებს, საიდან შემოვიდა
ორგანიზება როგორ დაიგეგმა, სხვა დეტალები რაც კი შეიძლება საზოგადოებას ეცნობოს, ალბათ მომდევნო დღეებში ეს თქვენთვის და საზოგადოებისათვის ცნობილი გახდება. მე რაც ვიცი ამ ეტაპზე არის ის, რომ ორგანიზება ჩატარდა უმაღლეს დონეზე. ძანეც კი ბატონო, სანამ ირაკლი კობახიძე აქ იდგა და ბრიფინგს ატარებდა, მე მოვისმინე, თქვენს გიყურებდით მაშინ, ისმენდით ამ ჩანაწერს, მიხეილ სააკაშვილის შეშინებული ხმა, შეშინებული დამფრთხალე ადამიანის, რომელსაც ეგონა და მართლა ქონდა, რასაც ამბობდა, ერთი რაღაცის მართლა ჯეროდა, როგორ ჩანს, რომ ქართული სამართალდამცავი სისტემა ისეა, რომ შეიძლება ვერ მიეგნოთ მისთვის. ამის მართლა ჯეროდა, როგორ ჩანს, და ამიტომ გარისკა სხვანაირად ის ამის გამრისკავი მართლა არ იყო. შესაბამისად, რადგან ამის ჯეროდა, რასაც ამბობდა, მან გარისკა, როგორ ჩანს, და ეს რისკი დაუდგა ძვირად. სხვა შემთხვევაში საქართველოს შემოსვლას ვერ გაბედავდა. აქედან გამომდინარე, ბოლო მომენტში ჩაწერა ხმოვანი და ნახეთ მისი დამრთხალი შეშინებული ხმა. როდესაც მას იმედის ბოლო წვეტად ვიდეოა, როგორ ჩანს, მადლობა რომ მიმანიშნეთ, როდესაც ის ჩანს, როგორ მოუწოდებს მის მხარდამჭერებს რაღაც მობილიზაციისკენ. რეალურად მან ამ რისკით, რომელიც აღმოჩნდა, რომ არ იყო მისთვის არამარძომიერი იყო ეს რისკი და არ იყო მარძომიერი რისკი, დაამთავრა, როგორც დღეს თქვი, თავისი მოღვაწეობა ბჭყალებში, რაც შეეხება როგორც პოლიტიკოსმა, ისედაც და ასედაც. ყველა ვარიანტში მე თქვენ გითხარით ორი დღის წინ და საზოგადოებას უთხარი, რომ სამში ეს კაცი ყველა ვარიანტში დასაცინი გახდება მეთქი. ერთ შემთხვევაში თუ გარისკავს მართლა და ჩამოვა, დასაცინი გახდება, იმიტომ რომ დააკავებენ მას, სხვანაირად ეგონა რომ ვერ დააკავებდნენ, ან ვერ გაბედავს ჩამოსვლას მეთქი, რადგან გარისკა, ის მაინც დასაცინი გახდა, იმიტომ რომ მოხდა ციხეში უმალვე. ამასთან კავშირი არ აქვს მის ჩამოსვლა არ ჩამოსვლას. ნებისმიერ ვარიანტში ჩვენ დღეს მოგიყევით, რომ ჩაშალეს დავალებები იმასთან დაკავშირებით, რომ პროვოკაციები უნდა მოაწყონ სხვადასხვა ფორმით უბნებზე. სააკაშვილი ჩამოვიდო და არ ჩამოვიდო და დააკავებდნენ თუ არ დააკავებდნენ, ყველა ვარიანტში ეს პროვოკაციები იგეგმება მათი მხრიდან. და მინდა ასევე უპასუხო, მადლობა კითხვისათვის, რომ შესაძლებლობა მომეცეთ, დღეს ნაცნობზრაობის საინფორმაციო საშუალებები და მათი ტელევიზიები არ ვრცელებენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ თითქოს რაღაც ბოლოს აკრიტიკებდნენ ჩვენს გამოსვლას იმასთან დაკავშირებით, რომ ვრცელდებოდა არასწორი ინფორმაციები და ასე შემდეგ. ყველა ვარიანტში უნდა ვთქვათ, რომ სპეცოპერაცია, მათი მხრიდანაც იყო ეს გახმოვანებული სპეცოპერაცია, დაიგეგმა კარგად და პოლიტიკოსებს ხაზგასმით ვამბობთ, არ უნდა ცოდნოდათ ის დეტალები, რაც იცოდნენ ღონისძიების ავტორებმა. ეს არის თავარი. არ ვიცი ეს დეტალები, არ ვიცი, მეც თქვენთან ერთად მოვუსმინე ბრიფინგს და მეც თქვენსავით გაველოდები სხვა მასალებს. არა, ეს დეტალები ჩემთვის ცნობილი არ არის. ძანეთ. რა? დიახ. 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 ექსპერტებს ჰქონდათ მაღალი ვარაუდი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო დიფეიკი, მაღალი ალბათობა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო ფეიკი. დღემდე გაურკვეველი, ამ წუთამდე უფრო სწორად გაურკვეველია მართა რამდენად რეალურია და როგორი იყო წინასწარ იყო ეს გაკეთებული თუ არისო. ამასთან დაკავშირებით გითხარით, რომ ერთი და ორი დღე მართლა არ კმარა ამის დასადასტურებლად, რამდენად რეალურია ის ვიდეო, მართლა ჩაწერა არ ჩაწერა, ახლა უკვე თავისუფლად შეიძლება ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ყველა შემთხვევაში იყო ეს დიდი პროვოკაცია, რომელიც აღკვეცეს ჩვენმა სამართალდამცავმა უწყებმა. ეს არის ყველაზე მთავარი. დიახ. თქვენ ხელთ ხელს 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 ხელ